ჩვენი მთავარი ამოცანა არის პირველ რიგში ის რომ ამ ადამიანების სახელი უკდავყოთ. ისინი გმირები არიან და ეს გმირობა მუდმივად დარჩეს როგორც მაგალითი მომავალი თაობებისთვის და მეორეს მხრივ საქართველოს იყოს იმ სახელმწიფოების გვერდში, იმ სახელმწიფოთა შორის, ვინც უზრუნველყოფს იმას, რომ ომი აღარ იყოს, რომ ომები დასრულდეს, რომ 21 საუკუნეში უკვე მშვიდობის და განვითარებისთვის იყოს სამყარო ორიენტირებული და არა ბრძოლის და ადამიანის უსხერპლისთვის. ამიტომ ვართ ჩვენ ავღანეთში სწორედ, ამიტომ ვიყავით ერაყში მანამდე და ამიტომ არის საქართველო მზად, რომ მონაწილეობა მიიღოს სამშვიდობო მისიებში სწორედ მშვიდობის გასამტკიცებლად, მშვიდობის უზრუნველსაყოფად და ომის თავიდან ასაცილებლად. ძიმე დღეა ნამდვილად ჩვენთვის გასახსნელად სამხედროებისთვის, მაგრამ ამავე დროს სიამაყე დახსავსე ვინაიდან ქართველ მებრძოლებმა აჩვენეს მთელ მსოფლიოს, რომ ისინი დგანან საერთო უსაფრთხოების სადარაჯოზე. ეს არის ალბათ ჩვენი ქართველი სამხედროების დანიშნულებაც, ბედისწერაც, ვალდებულებაც, რომ ვიყოთ იქ, სადაც ჭირდება მსოფლიოს. მსოფლიოს დაცვით ჩვენ ქვეყანასაც ვიცავთ. ეს ორი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ავღანეთში, ჰელმანდის პროვინციაში სამშვიდობო მისიის დროს ჩვენ დავკარგეთ 7 სამხედრო ხირსეული მეომრები, რომლებიც პატრიოტულად, გმირულად იცავდნენ ასე დაკისრებულ ამოცანას. დღეს არის მძიმე წამები ჩემთვის, როგორც მეთაურისთვის, ჩვენი მეგობრების გახსენება. მე ქეცვიხრდი მათ წინაშე, ისინი არიან ღირსეული საამაყო შვილები ჩვენი ერის. ქართველმა ბიჭებმა საქართველოს ისტორიაში კიდევ ერთი გმირული ფურცელი ჩაწერეს, რომელზეც ალბათ თაობები გაიზრდება და მათ ეს საქვეყნო დაამტკიცეს მსოფლიო საზოგადოების წინაშე და ყველა აღნიშნავდა ამას ყიადი შემადგენლობა, თანამებრძოლები, რომლებიც მათთან ერთად ვიყავით ავღანეთში. დღეს აქ შევიკრიბეთ კიდევ ერთხელ ჩვენ გუშინ ბრიგადის ტერიტორიაზეც ქონდა ამასთან მიძღვნილი დღე და მინდა აქედან კიდევ ერთხელ მიუსამძიმრო მათ ოჯახებს ეს დღევანდელი დღე და მადლობა მოუხადო იმისათვის, რომ ისინი არიან გმირების გამზდელები.